რასერჩი ეს ოთახი დაამსგავსა კიდე რაღაცას. ამირა. დღეს რა გააკეთე? დღეს რა გააკეთე დღეს? Baut-ți-l bătănul era. Trebuie să ragake. Jejel kit era gushi ragake, gushitsi ragake. Ცხოვრება შეგავიკეთე ვია. ერთი დღით ცხოვრება არ შეიძლება ბატონო ერეკლე. წარსულიც არ უნდა დაივიწყო. უხურე შენამას რა. ხუმრობა დავიწყეთ, ხო? კარგია. მომისმინეთ. ხო შახშენ. დაჯექი ცული დაჯექი. აი ნახე, შევცვლი ახლა კითხვის ფორმულირებას. შევცვლი. ნახე, სხვანაირად შეგეკითხები. ამირა, დღეს რის გაკეთებას აპირებ? ნახე, მომავალზე გეკითხები. მომავალზე ხო შეიძლება ვისაუბროთ? კი, როგორ? აი, რის გაკეთებას აპირებ? ეხა დღეს მე ვაპირებდი რომ აი ეს ოთახი მინდოდა დამემთავრებინა. მაგრამ რო არ მოგატყუო ერთი პატარა პრობლემა შემექმნა რა. რას მოდაბარაგები? მამი და ჩემი ჩამოდის გორიდან. რაღაც დაზღვევის ამბავი აქვს გასაკეთებელი და იმას უნდა დავხვდე. აჰა. ესე იგი მამი და ჩამოდის. რო არ მომატყუო ბიცოლა. არა ბატონო ერაგრე რა უნდა მოგატყუო. მამი და ჩემი მედია ჩამოდის. აჰა. რამდენი ხანი არ მინახავს. მოიცა ერთი რა, შენ შემოგევლე რა. შენ მამი და შენი არ გინახავს და მე შენი გადამკიდე საკუთარ შვილებს ვერ ვნახული. ხო და მე გავიქცევი, იმას დავხვდები. მივალ და მოვალ. წასული არ გეგონები რომ მოსული ვიქნები. ხო იცით ეხა ბატონო ერაკლი მე რა სტრაფი ვარ. როგორ არ ვიცი, შენი სისტრაფე, მე თუ არ ვიცი, აბა ვინ იცის, აბა ასე უცებ ამ სახლის მოსპობა და დაშლა, ადვილი კი არ არის. ისა, მომისმინე. რა ვიფიქრე იცი? ბატონო. აი ნახე, მოვიდეს აქ მამი და შენი. მოვიდეს აქ მამი და ხო და იყოს აქ სანამ შენ იმუშავებ რო არ მოცდე ხო რო არ წახვიდე წამოხვიდე აქ დაგელოდოს აქ და როგორც კი აქ მორჩების საქმეს მე სადაც გინდა თიხწადით შენ და ათენა მამიდა მედია ხია ბატონო ერაკლი მედია ისე აქ მოყანა არ არის ცოდი აზრი შეიძლება გამარჯობა ამირა რო არ მოგატყუო გაგიმარჯოს მოდი. რა იყო ეხა შენ ჭირიმე ისედაც ვთქვა. მოდი ერთი წუთი რა. შენ უცნაოდ ხარ მე მთელი ღამე თეთრად გავატენე ერთი წვეტი არ მიძინია რა. უნდა დამეხმარო ირაკლი რა. რა მოხდა? ვახოს მინდა რომ გადავხადო სამაგიერო. ეგრო კაცს მოატყუებს ეხა წარმოგიდგენია რა. ეგრო კაცს მოატყუებს. სხვათა შორის აი ნერვებზე ვარ რა აღარ შემიზია მთელი ღამე მე ვახოზე ვფიქრობდი მომისმინე ესე იგი ის საჭმელი სახელით რო არ ვიცით ვახომ გაგაკეთებინა ხო გაჯისგემო რო ქონდა ხო მაგრამ რა გინდა გენაცვალე შენ ჩიჯიპიჯიზე უარესი ნამდვილად არ იქნებოდა კარგი ეხა კაცა ეხა მიშალე ნერვები ისე რა გოგინო როგორ რაშლი მაგრამ მომიფიქრებინე გეხოცები რა ვერაფერი ვერ მოიფიქრე ხო რომ მთელი ღამე ფიქრობდი მეტი რა ის რაც მოიფიქრე მე მივხვდი რომ ყველაფერი გაშესაკს გაკეთებული და მოფიქრებული რა მე რა მოიფიქრე მოიცა ესე იგი დაწყარდი ეხა ნუ ხარ ისტერიკაში კაცო გავგიჟდი მომისვინი ესე იგი გინდა რომ ახოს გადაუხადო შენ სამაგიერო თან ისეთი რაღაც უნდა გაუკეთო რაც ლაშას არ გაუკეთებია ეგ ძნელია დათო ძალიან ძნელია აჰა აი რო წახვიდე სამტრედიაში და თამარი ჩამოუყვანო რას ამბობ ხა რას შეგონია მე მთელი ღამე თამარზე არ ვფიქრობდი თამარზეც ვფიქრობდი მომისმინე
კარგი, ესე იგი შენ გინდა ვახო გაამწარო. ვახოს გამწარება. ამირანი რო შეუშვათ. მე თუ გამამწარა ვინმე, ამირანმა გამამწარა. შენ რა გონია ამირანზე მე არ ვფიქრობდი? ყველაზე მეტი იმ ღამეს ამირანზე ვიფიქრე. შენა ჩემზე რას ფიქრობდი? რა წესამას? არაფერი არა, გრძელი ისტორია, შენ შემოგევლე, მიხედე რა შეჭარა. რა გრძელი ისტორია? რაღაცას ფიქრობდიო. არა, გენაცვალე, არა, ვახოზე ფიქრობდიო, თამარზე ფიქრობდიო, არა. თამარზე ვფიქრობ და ეს კარგი, შეიძლება თამარზეც ვიფიქრო. გასაგებია. ვახოზე ფიქრით შეიძლება, მაგრამ ხო და რა ვიქნა. კაცი ამომსრო ამირანზე ვფიქრობდიო. ფიქრობდა, სხვა ამირანზე ფიქრობდა. ეს მაინტერესებს ჩემზე რომ შენ არა, გენაცვალე, მარტო შენ ქვია ამირანი, კაცო, ვახოს ყავს ამირანი, ნათესავი და იმაზე ფიქრობდა, რა მოგივიდა, კაცო. რა ვიცი მე. არა, მე ძალიან მაინტერესებს ჩემზე, როდესაც ფიქრობენ, რას ფიქრობენ. მე ხო შეიძლება ვიცოდე ხა, მეც ადამიანი ვარ, მაინტერესებს რას ფიქრობენ. ამირანზე ვფიქრობდიო, გავიგონე. გენაცვალე შენზე რო ეფიქრა, გეტყოდი, კაცო, სხვა ამირანზე ფიქრობდა. შენზე რატო არ ფიქრობ? რა ვიცი, მიხედე მაგ საქმეს მოასწარი სანამ ჩამოვიდა მამიდაშენი, კაცო, რა მოგივიდა რა. აჰა. მამი და მისი? ხო, ჩამოდის დღეს. აი, ასე გაბრაზებს თუ მშობლებს იბარებ უკვე? მე ძალიან მაინტერესებს ჩემზე რას ფიქრობ. მე არის კარგი გასაი. ფიქრობდი. ჩემზე ფიქრობდი და ეხლა მიდი, ხა? მოიცა, რა მოგივიდა? შენზე არ ფიქრობდი, ადამიანი, აი. ამაზე ფიქრობ. სხვა ამირანზე ფიქრობდა, ეს რაღაცას ფიქრობდა. არა, ცოტა მიდი, თორე ჩამოვიდა ეს აფროდიტა, მამიდაშენი. ნატუკა, ხო მე გეძახი, ნატუკა ვერ ხედავ მიშიკო სათამაშოს რო აფუჭებს, გამოართვი, ხო? სხვისია, მაშინ კონდეს ითამაშოს ბავშვმა რასეთში. ლაშა, რას ფიქრობ მე იცი ახლა? აბა, თუ მართლა ეგეთი გადასარევი ქალია ეგ დოდო მამიდა. რას ქვია თუ? ხო. იუზას რატო არ გაურიგეს, ა? მიდი, ჯერ ერთი იუზას ცოლი ყავს. რა? ეცი რა ვიფიქრება, ხო? საშამ თუ მოიყვანა დოდო, აი ამ კედელსაც გავხსნი და ერთი პატარა სამტრედია გვექნება. არ დაიწყე. მეძალება ეს იუმორი და გავქნა. გეძალება. კეთებან, დაურეკე თამარს ელაპარაკე? მოკლედ, ლაშიკო მომისმინე, მე თამარს ველაპარაკე, უთხარით ჩვენ უკვე საშას მივხედეთ და ყველაფერი კარგად არის თქო. შენ დოდომ უამზადე მეთქი და თამარმა მიპასუხა, დოდომ რომ გაიგო, ძლივს დავაკავეთ მორბოდაო. ყოჩახ თამარა. არა, ისე ხანდახან მართლა მიყვარს თამარა. ხო, მეცაბარა, ჩემი და მაგას ვენაცვალე. მოკლედ, დღეს დოდო ჩამოვა მატარებლით, თამარი გამოაცილებს. რა? თამარი გამოაცილებს? ხო. მოიცადე, თვითონ რჩება სამტრედიაში? რა ვიცი. ვახო. მე მგონი საშა არაფერ შუაშია თამარი აგზავნის შენთვის დოდოს. რას მაიმუნობს, რას მაიმუნობს? რა ხდება? რა საერთოდ რა არის ახლა? ეს რა იჩემეთ ეს საშა და დოდოს შეხვედრა? ჰა? რა არის უხერხულია რა სიტყვის ხალხი ხარ? გეცით. აჰ, კარგი რა ვახო. ხალხმა რაც უნდა ის თქვა თავარია ბავშვებს უყვარდეთ ერთმანეთს. აი მილაშე ჯობია ნუ მაიმუნობ გადი უთხარი საშას მოემზადოს დღეს დოდო ჩამოდის და უნდა გავაცნოთ და მიდი გადი უთხარი გამოიბრანჭოს კი უნდა მოემზადოს აბა რა უნდა ქნას ახლა კი დოდო თანახმა არის მაგრამ რა ვიცი გოგოსიანე მარდა გვიწუნონ ბიჭი რას ლაპარაკობ მე ახლა გავალ და შემოვიყვან საშას ნახე რა, რა დღეშია. ძალიან კარგ დღეშია, აბა რა, ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ, აბა. რა, მე მგონი, დოდოს ჩამოსვლა საშაზე მეტად. ლაშას უხარია გეუბნები რა. და დოდოზე მეტად თამარს. შენ კიდე რა მოგევიდა? მობძანდით, ბატონო საშა. ვაიმე, ბატონო საშა, მობძანდით. აი აქ დაბძანდი. მართლა დღეს ჩამოდის ჩემი დოდო? თქვენი? ხო, დღეს ჩამოდის მატარებლით, ხო, აი, ძალიან მალე ჩამოვა.
კარგია. ისე ლაშა. მართალი რო გითხრა რომ დავხვედროდი დოდოს დიდი თაიგულის სადგურზე. მოუსვენრობამ შეიპყრო რაინდის საშა. აი თვითონ სადგურს გულისხმობთ, ხო? თვითონ სადგურს გულისხმობთ ბაქანით თავისი, აი დოდო გოგო ჩუჩუ, რონოდასთან. კი. კარგი აზრი, არ არის ეგ ცუდი აზრი, მაგრამ ბატონო საშა, რა მაინტერესებს? ეხლა ნანახი რო არ ყავთ თქვენ. როგორ უნდა იცნოთ? ბიჭო, თქვენ მე ისე ამიწერეთ, ის სილამაზე ამიწერეთ, რომ რას ქვია ვერ ვიცნობ. ეგ სულ გამო. შევხვდებოდი. გავიცნობდი. მერე მუშტაიდის ბაღში გავისეირნებდით. მერე ლაღიძის წყლებს დავლევდით. კი. აბა, და საღამოს კონკატი გოლოვინზე. გაივლიდით, ხო? ბატონო საშა, იცით არ შემიძლია რომ არ გითხრათ, ესე იგი, აი თქვენ როგორც კი დაგინახეთ და როგორც კი აი ამ корпуსში გადმობძანდით და გახდით ჩემი მეზობელი. აი იმ წუთში მივხვდი რომ ჩვენ დავნათესავდებოდით. ეს ბედია. ეს არის ბედი. აი ხომ გაგიგონიათ, სადაც არის ბედი შენი, იქ მიგიყვანს ფეხი შენი. აი ფაქტიურად მართლაც ასეა ბატონო საშა. ესე იგი, სადაც იყო ბედი თქვენი, იქ მოგიყვანათ ფეხმა თქვენმა. ბატონო საშა, ახლა წაბრძანდით, მოემზადეთ, საღამოს ხომ დამოვიდეს, დოდო. გამოიპრანჭეთ, გალამაზდით, არ გაკლია თქვენ, მაგრამ უფრო განსაკუთრებულად. ბატონო საშა, კი. თქვენ ხო სერიოზული კაცი ხართ. აი სერიოზული კაცი ხართო თქვენო და სერიოზულად გამოიპრანჭეთო. სერიოზულად გამოიპრანჭეთო. კი, წადით. გამოვიპრანჭეთ. კი, და იცით რა არის? და საღამოს გელოდებით, მე ქეთევანი და მუდამ თქვენი დოდო. წავალ გამოვიპრანჭები. გამოიპრანჭეთ, ბატონო საშა. ხომ გაგიგონიათ? პატარძალო ჭირვეულო გამიპრანჭე მოდიო. ავიცი რა. გამარჯობა, მოხარული ვართ რომ ჩვენ ბარზე შეაჩერეთ. გამარჯობა. დათო. მიირთმევთ რამეს? ორი ლუდი მოგვიტანე პატარა. კი ბატონო. ხო მართლა ჩემი კულინარიული წიგნი მოგეწონათ? გააკეთეთ რამე? კი. უგემრიელესი იყო. უბრალოდ ბოდიში პატა წიგნი ვერ წამოგიღე. დამივარდა. დაგივარდა? ვერ მივხვდი? ფანჯრიდან დამივარდა და ეზოში დავარდა და რო ჩავედი აღარ იყო ბოდიში. ხო, პატა, იმ სიმაღლეზე ცხოვრობს, ბართლ, ხო? რომ ეს ჩამოვარდნისა სანამ წიგნი ატმოსფეროში შემოვიდა, აი დაიწვა. აი ეს. ხო, კარგი, არაუშავს. მე კიდე ბევრი კულინარიული წიგნი მაქვს ჩამოტანილი ამერიკიდან, შვედეთიდან, ნორვეგიიდან, კანადიდან. კანადაშიც იყავი? კი, ცოტა ხანს კი. კანადაში ბევრი ქართველია, თუ იცი? იცი, მე ერთ გოგონას ვიცნობდი მარტო ქართველს და პულსაც ხოვდა იქ. მე საქართველოში დაბრუნდა და ეხლა სად არის აქ არ ვიცი. ისე წიგნების კითხვა თუ გიყვარს, ერთ კარგ რომანს გათხოვებ, გუშინ დავამთავრე. ისეთი ფინალი აქვს რომ მთელი ღამე ვტიროდი. არა, არ მინდა, მაგრამ ლუდი მოგვიტანე ლუდი. ორი ლუდი. დიახ. ესე იგი, პირველად რომ შევუკვეთეთ ის ორი ლუდი და კიდე ორი ლუდი. არა. აბა? ორი ლუდი. აჰა, მარტო პირველი, ორი. მეორე ახლა. მეც ეგრე ვიფიქრე, პირველი ლუდი, კი ბატონო. მაშინაც შეგიკვეთეთ. კი ბატონო. კი. თოთო. რა მოგივიდა შე? ეხლა იმაზე ხო არ ხარ გაბრაზებული, იმ კერძზე. რა ხო აგიხსენე, არა ვიხუმრე. არა, კაცო, ეგ რა შუაშია ბახო, უბრალოდ გუშინ მე და მაია ვიჩხუბეთ და ჩამოვიდა მაია? რა ზეჭი? რა ვიცი, აბა რაღაც სისულელზე ხო იცი არა როგორც არის ხოლმე. აი, ჩვენ საჭმელს ვაკეთებით, ხო იცი? როგორ არ იმ ქვავს ცოტა მიუწვია და ამაზე დავიწყეთ კამათი და მე მოგეთ აღარ შეგირიგდებიო რა. მართლა დათო? აუ, ესე იგი, ქვაბმა რომ მიიწვევ, ჩემი ბრალიც არის, ხა ტყერო იჭხუბეთ. ეგრე გამოდის. დათო. ერთ კარგ აზრს. აი ხა მოусმინე გეტყვი. ეზოში დაუწერე მაია მიყვარხარ. ესე. და დაინახავს, ჰა?
არც ეგ შვილის. რატო ცადე? ცადე, ხო, იქ ეწერა ია მიყვარხარ და მე მივაწერე მა. ხო და? არა, მაინც არ უშველა, იმიტომ რომ მე-16 საათიდან არაფერი არ ჩანდა. აი თქვენი ორი ლუდი, ოღონდ ის ორი სუპირველად რომ შეუკვეთეთ. მეორედ რომ შეგეშალოთ ის აღარ მომიტანია. თუ კიდევ რამე დაგჭირდება ძალიან მოხარული ვიქნები რომ თქვენი მადლობა დავიმსახურებ. მადლობა, დიდი მადლობა. არაფრის. ერთი შანსი კი არის, ესე რომ იცოდება ხო. რა შანსი? სერენადა უნდა უმღერო. ვა. მე კარგია. კარგია, მე უშველის ვითომ? უყვარს ძალიან. მართლა? ხო, ძალიან უყვარს. ესე მეუბნებოდა სერენადა რა კარგია. სერენადა მიყვარს რომ უსმენ მე სერენადით ხარობ სერენადა და ესე მეუბნებოდა და მაგრამ მე რომ ვერ მღერივარ ბახო. იქ ხარ დავიწყებ ხა ყვირილს. არა, ხა ეგეც კარგი იდეაა და თუ დადექი და იყვირე ეს ბოთლებს ვიბარებ ბოთლებს და შეეწოდები და შეკირი ხდება აბარასიზავს. ხალხი არა ნერვები მაქვს მოშლილი არა იმის ვაკნოთ რომ დამაწყარო და ნერვები არ მომიშალო კიდე ახი ხა ნერვებს მიშლი ვახო რა მოდი აბა მოდი ვახო შეხვეიცი სიმღერა ჰა ხო რა ვიცი ხა ისე რა რა ვიცი რა იქნებ წამოყვე ჰა რა მოხდება წამოყვე და შენ იმღერე მე შენს გვერდზე ვიდგები და შემირიგდება კიდე ხა მე როგორ ვიმღერო ჰა მე როგორ ვიმღერო რა ვიცი წეგან კი ამბობდი ჩემ ბრალი წყობი და თქვენი ჭუბიო და ეხლა შანსი გაქვს გამოასწრო კარგი ხო კარგი წავიდეთ ოღონდ ის წინასწარ მოვიფიქროთ სიმღერა წინასწარ რო ვიცოდეთ რა ხო ეგ არის მოსაფიქრებელი ის რო ვიმღეროთ დილი ჩემ ბაღში ვღინებ არა ეგ არ ვარგა რამე ცოტა ისეთი უფრო ტრაგიკული გვინდა ტრაგიკული აი მაგალითად უშენოთ ეს მზე არ მზეობს უშენოთ აი ესა გალიაში ჩასასმელად მიდიხარ ამირან ბევრი დაგჭა ამიდა ჩემის ჩამოსვლამდე მინდოდა ეს მომესწროდა მოასწრებ კაცო ნუ ნერვიულობ ასე მალე ხო არ ჩამოვა მალე ჩამოვა მალე 50 წუთი უნდა გორდან აქამდე თქვენ გააკეთეთ ეგ ავტობანი რა ჩემი ბრალია არ გააკეთებინათ მოვასწრებდი ჩემი ბრალია რა რომ ასწავლე რა ხუმრობას დაეწყო შენ რო არ გიყვარდეს აი ეს ბევრი ლაპარაკი ჩემო ამირან ყველაფერს აქამდე დაამთავრებდი უკვე ვაიმე მამიდა ჯერ არ მოხვიდე ძალიან გთხოვ რა ასე კარგად ამას ჯერ არ უმუშავია რა ვაიმე გამარჯობა გენაცვალე გამარჯობა ბაჩანა აქ არის ვინ ჩემი ბაჩანა აქ უნდა აკეთებდეს რემონტს ქალბატონო არ ვიცი ბაჩანა სადრას აკეთებს აქ ამირანი აფუჭებს ყველაფერს მამიდა უი მამიდა ჩამოხვედი ჩემო კაკა ჩემო პატარა ბიჭა ჩემო ხუჭუჭა ადვილად მოგენი ადილად იმწუჩი ეზოში შემოვედი თუ არა მივხვდი რომ ეს სახლი იქნებოდა გარედან ისია გადმონგრეული ყველა სახლისგან გამოარჩე ეგა მოდი შეიძლება ცოტა მორეულები ნეტარატო ხო ისა როგორ ახლა მამიდა რა ვიცი მე რა მიჭირს მამიდა შენი ყავი კარგადა გამხდარი მეჩვენები ბერს მუშაობ ხო? არა. ძალიან არ უნდა დაიხარჯო ჩემო ბიჭო. ხანდახან უნდა
გაიცნო ხოლმე. ისა, მამიდა, ხო მართლა. გაიცანი. ეს არის ირაკლი. ხო. სასიამოვნო. მედეა. მედეა. სასიამოვნოა, ჰერაკლე. აბა, რანერი ძმისშვილი მყავს? ბავშვობიდან უყვარდა ყველაფერზე ჩხიკინი. რას ველაპარაკობ? სათამაშოს რომ მივცემდი, მოიფიქრებდა რომ რაღაც აქვს გასაკეთებელია. და იმდენს უზამდა სანამ ბოლომდე არ დაშლიდა არ მოეშვებოდა. გაგიკვირდებათ ხალბატონო და აქაც ასეა. სულ დაჩხრიკინობს და შლის ყველაფერს. ისა, მამიდა. ხო მამიდა. რა ამბებია სოფელში მომიყევი? ვის რაღაც უნდა სოფელი. ყველა ქალაქში გამორბის. სოფელზე აღარავინ არ ფიქრობს. არა ყავს პატრონი და იმიტომ. სოფლის სამეურნეო სამინისტროში კიდე რაზე ფიქრობენ არ ვიცი. რა არის იცი? თავის საქმეს რომ არავინ არ აკეთებს. აი იმიტომ არის ეს. კი, გეთახმებით არა, ხოლმე. ასე არ არის. რა თქმა უნდა, ასეა, როგორ შეიძლება შეკამათ. მამიდა. რა მაწუხებსო რა მითხარი? დაზღვევა მინდა გავაკეთო და მე მივალ იქიდან. რაღაც ცუდად მძინავს ამ ბოლო დროს. არ ვიცი რა მჭირს. ყოველთვის კარგად მეძინა და. მახსოვს, კარგად გეძინა ხოლმე. კარგად ეძინა ბატონო ირაკლი თუ იმ სტალინის ზეგს იქიდან ვინ აიღებდა მე არ ვიცი. ცირკი ხარ რა, ცირკი რა. ისე შენ რატო არ ჩამოდიხარ სოფელში? ეს მამიდა ხამ სახს გავაკეთებ და ჩამოვალ. მამიდა. მე თუ ცოცხალი არ ვიქენი, მე რა თქმა უნდა ჩამოვალ. ალო. ხო მარიკა. ხო. მოაქვარ აბასადوار. კი. ამირანიც აქ არის. მედეაც. ხო და თუ მოიცალა, შეიძლება ზევსმაც შემოგვირბინოს. ვაიმე, თამრი ეს რა მითხარი, თამრი. საავადმყოფოშია? სახლში. ხო, კარგი. ხო, სახლშია, ხო, კარგი, ცოტა დავსწარდი. ვაიმე, ესე იგი ისეთი სიზმარი ვნახე, თამრი. მაშინვე მივხვდი, რომ რაღაცა საშინელება მოხდებოდა, ცუდი მოხდებოდა რა. რა ვნახე, თამრი და თვითონ პლაჟზე ვიყავი. არა და ძალიან ლამაზად კი გამოვიყურებოდი, ხო? ლამაზად გამოვიყურებოდი და გავიხედე და იქვე იუზა იყო ქვიშაში ჩაწოლილი. მარტო თავი უჩანდა. ხო და ყვიროდა ვინქენით ესო. ხო, კარგი, მერე დავრეკავ, კარგი, აღარ შემიძლია. რა? ვაიმე ლაშა რაო და ვაიმე არ ვიცი ლაშა მე მგონი დავიღუპეთ რა ვაიმე ესე იგი ლაშა თურმე დოდო მამიდა აი ესე მატარებელში რო ადიოდა ცუდად გამხდარა სასწრაფოს ჯერ საავადმყოფოში წაუყვანია მერე სახლში გადაუყვანიათ და ეხლა სახლშია ვაიმე რა უნდა ვქნათ ლაშა არ ვიცი აი კანკალებ რა სულ კანკალებ ვაიმე არ ვიცი რა უნდა რა არის ახლა ეს რა ქეთება საშა რო ჩაუყვანოთ იქით ჰა ჩირდი რა დოდოს არა თუმცა ისე რა პრინციპში საშას მგზავრობაც არ იქნება მაინდა-მაინც უსაფრთხო და ქეთებან რა უნდა ვქნათ იცი რამენაირად დოდო უნდა ჩამოვიყვანოთ ზესტაფონამდე მერე საშა ჩავიყვანოთ გორამდე მერე ეს ხარა გაულამდე ეს საშა სურამამდე რიკოთის ეს გვირაბი დაკეტილია მაინც და შეხვდებიან პირდაპირ ზეცაში აი მე ისეთი საშინელი აი საშინელი სიზმარი ნახე ვიცოდი რაღაცა ცუდი მოხდება აი მე ჩემი მიშიკო ხო კარგად არისა ნატუკა ხო ქეთევან ნატუკა მიშიკოს ძინავს ძლივს დავაძინა და ხა ყვირილზე გაიღვიძა მოხდა რამე მოხდა დოდო მამი და ვეღარ ჩამოდის ვაიმე რატო მოიტაცეს მოიტაცეს მოიტაცებდნენ ნატუკა მოიტაცებდნენ აბა ასეთ ქალს ვინ გამოგატანდა ასე
კარგია ნატუკაში ამას ნოუსმენე სულ მაიმუნობს. შედი ბავშვი დააძინე რა. კი ბატონო, ოღონდ ცოტა ჩუმად, კაი? უკაცრა. ჩუმად? მე მითხრა ეს ჩუმად. სად შემიძლია ეს ჩუმად? მე სად შემიძლია ჩუმად ყოფნა? კარგი რა. აი მე საშა, აი მე როგორ უხაროდა. ბავშვებიც გმუტავდა ამხელა კაცი. აი ბავშვები და ეს ბედნიერი. რა ვქნათ ახლა? აი მე არ ვიცი რა უნდა ვქნათ, რა უნდა ვქნათ, ეხლა რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა ვქნათ? რა ვიცი კეთევან, აბა რა უნდა ვქნათ, ვიცი? არ ვიცი. მოვიფიქრე. იცი რა უნდა ვქნათ კეთევან? რა უნდა ვქნათ და ვინმე უნდა მოუძებნოთ მაგასაკის ქალი. კი. ნო, აბა ეხლა საშას უარი რო უთხრათ, რა ვიცი მე, გაუსწდება გული კაცო. არ ვიცი. ვინ ვიცი მაგასაკის ქალი ვინ ვიცი. ო ეს თამარი მაინც არ იყოს გათხოვილი რა. არის ეხლა რა ხდება, რას გისჯავს ეს ხოლმე? მეძალება იუმორი. საშა! აი ჩუმად ვარ, ხო, ვაიმე, სად შემიძლია? საშა. კეთე. ეს ცულის მოსაყვანად მოვიდა თუ ჩიჩოტკის საცეკვოთ მე ვერ. ორჯერ ბატონოს. აბა. როგორაა საქმე? არ დაურე წავს? სადავარი? რა მკითხე ბატონო საშა? როგორ არის საქმე? არ დაურე გავს სადავარო. რა ხდება იცი ბატონო საშა? ვურეკავ ეხლა მე დოდო მამიდას, ხო და ტელეფონი არ იჭერს. ალბათ გვირაბშია მატარებელი. მატარებელი არ ვიცი, დოდო რო გვირაბშია ნახდათ ეს. ეს ყვავილები დროებით სადმე გავდოთ რა. ყვავილები სადმე? ვაიმე ბატონო საშა, რა კარგი ფერის ყვავილები შეგირჩევიათ, ა? იმასაც მოუხდება და იმასაც. რასაც და რასაც? აი შპალერსაც და აი ამ თეთრსაც, თქვენს თეთრს მოუხდება ძალიან. ბატონო საშა, დაბრძანდით. მე მაინც ვიზრუნე ყველაფერზე. ხო, მაინც ვიზრუნე და ერთი კაი საქმე გავაკეთე. ჩემ მეგობარს ვთხოვე და 2 დღე დაგეთმობთ ბინას, რომ ჩამოვა დოდო. 2 დღე გაქვთ იმისათვის, რომ იქ იქნებით მანამდე, სანამ დევრები გიპოვით. დევრები სანამ გიპოვით. ხო, მანამდე და 2 დღე გაქვთ იმისთვის, რომ რამენაირად დაითანხმოთ დოდო. ეკეთები დამითანხმებია. კი, შეიძლება ბატონო საშა, მაგრამ ეს იქნება რთული. რთული იქნება, იმიტომ რომ მაინც თამარის კადრია. ესე მარტივად. ხო რა? დაბა? რას ლაპარაკო? კი. ნამდვილად ესეა. ხომ გაიგონიათ ერთი გამონათქვამი არის ესეთი, პატარძალო ჭირვეულო თანახმახარ არა არა. მომიდი მეორე არ ვარ გაიგ, მიდი მეორე ცათი. დროც საოცნებო ტურფამ კერძე პაწაწინ ნამტრებო მაგ პატარა ქალის გულში სულს რომ ჩაგიხედო გადაეცი არ ვარ ეს არ ვარ ვერ ხედავ რაღაცა არ გამოუხედია რა მოიცა მაშინ მოდი ეს რა შემიძლია უყურე კაი დაწყალეთ Chito grito margalito delia Estana chito grito margatara ხა chito grito იმეორე ხა chito grito რა ის რა არის ხო ყველაფერი რო ისწავლე სიმღერა ჩემთან chitაზე რო გესწავლა რაღაცა არ შეიძლებოდა ხო ეს არის დაგეხმარებიო ხა ამოიხმა იმერე იცოდი რა მოიცა კაი აბა ეს ნახოთ აბა მიდი ნახე შემოხდი და გამიფრინდი როგორც თოლია ინდი ფერაჩინდი ბაგეკონია დათო აი ეს ხო აუცილებელია ესა რა არის ეს რა ვიცი აუცილებელია არა აუცილებელი არ არის ვერ მიხდი ხა რატო აკეთებ ამას რატო ხმაუთ ჩიტო გურიტო მარო დე ლია რო ადგები ეს ჩიტო გურიტო არა აბა შემოხდი და გამო ხო შემოხდი და გამოფრინდი ესე ხო აბა მოდი აბა შემოხდი და გამიფრინდი როგორც თოლია ინდი მინდი ფერაჩინდია ვაგეკო
არ ესმის და თუ არადის ამ სიმაღლეზე ეს ხმა და როგორ როგორ არადის 1000-ზე გამოიხიდა აი თუ შუქი ესე იგი 1000-ზე თუ ადის უნდა მომატო ხმას და ავიდეს მე-16-ზე ხო ხიდა ვარა ვაიცა კაი თოლია აბეს ამხარეს და ვინიც ესე შენი გრებ სულ სხვას ახარებ არა და თუ არა აი გვეჭხუბება ის ქალი იქიდან აი ხო ხედავ შენ იმ ქალს ყურადღებას ნუ მიაქცევ აქეთ გაიხედე აქეთ ნახე ხო რა გომ გამოიხედა ნახე შენ იმ ქალს შეხედე ჯობია რაღაცებს გულანძღავს მიდი კაცო რა ნუ მიაქცევ ყურადღებას გააგრძელე სიმღერა ხმა მაგრამ მიდი შემოხტი და გამიფრინდი როგორია ინდი მინდი ფერაჩინდი მაგე ქონია არ ესმის ვაი რა უცებ რა ვქნა არ შემიძლია აგარ მეტი ხმა ხო ხიდა შეხედე აი მე-13-მდე აქცე იგი კაცი ნახე როგორ მოწოს შენი სიმღერა რა კარგად ვერი ხარ მოუმატე შენს რა მოუმატებს ხა აბა რა ზედა მიდი ახო მე-13 სამი სული დაგჭა მოიცა მიდი თოლია სადაბრეს ხომხარეს და ვინით ლეიტენანტი ბერძენიშვილი. ხო? სასემუნდო. ჩემო ბატონო, გასაგებია რომ თითქოს ისეც არაფერს აშავებთ, მაგრამ მობინადრეები ძალიან წუხდებიან. უკვე მერამდენე დარეკეს ვიღაც მთვრალი მღერის და არ გვაძინებსო. თუ შეიძლება სასწრაფოდ დატოვეთ აქაურობა. ბატონო ლეიტენანტო, მე მთვრალი არა ვარ. საერთოდ არ ვარ მთვრალი. მეგობარს წამოვყევი. და აი, თქვენ ერთად ხართ? როგორ გეკადრებთ? რა ერთად ვართ? რა მე ლეიტენანტი ბერძენიშვილი, ხო? ლეიტენანტო ბერძენიშვილი. როგორ ვართ ერთად? მე ვარ მობინადრე. რომელი საათია თქვენ უკეთესით ჩემზე, ხო? ცხოვრობ მე-16 სართულზე. კარგად დაიმახსოვრეთ, მე-16 სართულზე ცხოვრობ და ისე მაწუხებს ეს ხულიგანი, რომ მე-16 სართულიდან ფეხი ჩამოვედი, ლიფტი არ მუშაობს. შეიძლება ესე, ლეიტენანტო ბერძენიშვილი, მე თქვენ გეკითხებით, აღარ შეგვიძლია ამ მობინადრეებს ეგრეთ წოდებულებს. დავიღალეთ უკვე. მობინადრე ვარ თუ ვინ ვარ მე აქ? ბატონო, ხუმრობს. რა ერთი წუთით გვაცალეთ თუ შეიძლება. რას ქვია ხუმრობ? რა მეხუმრება? მე-16 სართულიდან გეუნებით ფეხი ჩამოვედი, ლიფტი არ მომუშაობს მეთქი მე მობინადრე ლეიტენანტო ბერძენიშვილი. ფეხი ჩამოვედი. ახლა უნდა ვიდე ისე ფეხით ზემოთ მე-16 სართულზე არ მუშაობს ლიფტი. ზემოდან რომ ჩამოდივიდი არ მუშაობდა ქვემოდან იმუშავებს თუ რა არის? აი ესე დაგვღალა შეგვაწუხა მობინადრეები იმან რა ქვია. შენ თქვენ უკაცრავად ლეიტენანტო ბერძენიშვილი ხართ თქვენ წარმოვიდგინეთ მე-16-ზე რომ მე შევწუხდი ლიფტსაც არ მუშაობს. ეხლა მე-15, მე-14, მე-13, მე-12, მე-11, მე-10, მე-9, მე-8, მე-7, მე-6, მე-5 როგორ შეწუხდებოდი? წარმოგიდგენიათ მე რო იქ შევწუხდი ესენი როგორ შეწუხდებოდნენ. ეხლა მე-4, მე-3, მე-2-ზე ყველაფერს არ ვამბობ. არ ვამბობ, ხო? აი, პირველზე საერთოდ არ გამოიხედა ეს მე მგონი დაიხოცე საერთოდ გასაგებია. აბა, აი ხო ხედავთ, ხალხს აწუხებთ. დაგვხალა კაცო, თუ შეიძლება მიბრძანდით, წინააღმდეგ შემთხვევაში იძულებული ვიქნები დაგაკავოთ. ვაიმე? არა, ერთი წუთით. ლეიტენანტო ბერძენიშვილი. აი ეს დაკავებოდა წაყვან არ არის საჭირო, იმიტომ რომ ერთი წუთით აქეთ მოვცადეთ. დადექით თქვენ მან არ გაიქცეთ უყურე ამ ხულიგანი ეს. როგორ ამიშალა კაცო ნერვები ამ გვია დროს. რა არის იცით? შეყვარებულმა მიატოვა. კი. და ბევრ ადგილას შემკვდა უკვე. სანაპიროზეც მღერის. მიწის ქვეშ ნახე იქ მღეროდა. კი. მეტროშიც მღერის. ელიავაზეც ნახე მღეროდა. თქვენ წარმოვიდგინეთ მღეროდა და ეს ხალხი ესია და ტიროდა მღეროდა. რა ქნას შეყვარებულმა მიატოვა. გავგოთ უნდა. უკაცრავად მაპატიეთ. ცენტრი როგორ გესმით? გაგინდე. ციხეში არ მიყავ ხარ. გაგიკეთე ეს. რას მაიმბუდობ შე? რას მაიმბუდობ? ყველაფერი რიგზეა. აბა ეხლა უყურეთ როგორ მიწევს. ბატონო ლეიტენანტო არა.
მე აქ რომ მოვედი, ამის სასოლეს უმღეროდი აქ და გაიგონეთ ხეც და მობინადრე ვარ თუ ვინმე რას თვითონ ჩემს საცოლეს უმღეროდა ვინ არის ეს ხულიგანი ჩემს საცოლეს რომ უმღეროს როგორ დავწყდე მე რომ საცოლეს უმღერო მოგეჭდა ბოდიში ვიღდი ეს უმღერო როგორ ჩემს საცოლეს არა როგორ ეხა ამას ტვინში მოქალაქე ეხა უკვე კიდე რომ მიბერავს გაწმარდით გთხოვთ ყველაფერი მოგვარდება მოქალაქეებს არა აბა კატეგორიულად გავხილებ დატოვოთ ტერიტორია წინააღმდეგ შემთხვევაში ეკიპაჟს გამოუძახებ სასწრაფოდ განიერი ვიდიო სასწრაფოდ განიერი ჯო ხულიგანს ჩვენ უყური ამას როგორ ამანერვიულა კაცო როგორ დამშვიდე კაცო როგორ დამშვიდე თუ ეგდე მეუნები ერთად მოგვარდება მე მაგასა ერთად როგორ ვიგდები მე მაგასა იმას გიტარო ეჭრა მე ჩემთვის ვიტყვი აქ ერთად ხარ თქვენ მეუნები ახლა როგორ ისმაილსაც გაგიგიათ არა მე გარმიხარ ერთად ყველაფერი კარგად იქნება არა დამღალა აი შეხედეთ იცით ეგეთები იცით რამდენია ქალაქში არა აქ უნდა მოვიდეს მაინდა მე მე-16 საათი ფეგი ჩამოვიდა მუშაობს მე-16 შემთხვევით რომ ღერო და ვიდეო ხო არ გადაგიღიათ მაპატიეთ სამხილი იქნებაოთ სამხილი კი არა ისე სასაცილოდ ღერო და მეთქი ინტერნეტში ავტვირთავთ არა მაგრამ გადამიგა ვერ მოვიდა სამწუხაროა კარგად განდებოდეთ აწიე ცოტა აწიე ხო კარგია ბაჩანა ოჩა აი ბატონო ერაკლი ბავშვობიდან ასია თავზე თუ არ დაადგები არაფერს არ აკეთებს ქალბატონო მედია ცოტა ხანი ხო არ დარჩებოდით ჩემთან არა ერაკლი არა ვერ დარჩები ეს დაზღვევის ამბავი თუ გავარკვი უნდა დავბრუნდე ბაჩანა მამიდა ეგება შენ გამაგებინო რასთან შეიძლება დალაპარაკება ამ ამბავზე აი მე მამიდა მაცადე შეეჭირიმე რა გავაკეთო ეს მაცადე კაი არ შეგიშლი ხელს შევალე ხა მიმოთახში ჟურნალს წავიკითხავ და რომ გამოვლიცოდე დამთავრებული ქონდეს კი ბატონო ეს ოთახი მე მაქვს დროებითი სტუმრებისთვის დიახ ეს ერთგვარი ესეთი მოსასვენებელი ოთახია აგერ ჟურნალსაც მოგართმევთ ქალბატონო მედია მე-14 გვერდზე არაჩვეულებრივი სტატია არგონავტებზეც აი გითხეთ აბა ბაჩანა დოზი ბაჩანა პროზე ირაკლი ეხლა ეს მე არ მომეშვება რა ძალიან კარგი შენი ჭირიმე რა ლაგინა დამეხმარე ეს დაზღვევის საქმე გამაკეთებინე და პატივისცემა ჩემზე იყოს ხო რა პატივისცემა და ნეთა ღერო გითხრა რემოც მალე დავამთავრებ მეთქი ამას ეხლა შენ არ დამიჯერე რა თქმა უნდა ამიტომ არქ ქუდს გიყიდი მე რა ხარ შენ ხო იცი რა აი ხა ზამთარი მოდის დაიხურებ იმ ქუდს გათმები გაგახსენდები დამლოცავ კარგ ქუდს გიყიდი აი ესეთ თბილს შედი კარგი ქუდი რა გიყიდი მიდი კაცო მიდი გამაგიჟა მიდი დედა მოდი ლაშა კარგი ქუდი არ გინდა კარგი ქუდი, ეხლა სიცივეები მოდის ზამთარში, კარგ ქუდს მოგცემ, დაიხურებ, გათმები, მერე გაგახსენდები და დამლოცავ. სულ გამაგიჟა მამირანმა რა, სულ შემშალა ჭკუიდან. გაგიჟება და ჭკუიდან შეშლა ჩემი უნდა ნახო. აი, ხო შენ რა მოგივიდა. რა მომივიდა ირაკლი და თამარმა აიჩემა, საშას უნდა მოვაყოლინო ცოლიო. ვინ საშას კაცო? ვინ საშას და ჩვენ საშას? ჩემს საშას? ხო, უნდა მოვაყოლინო ცოლი გინდა თუ არაო და სამტრედიიდან გზავნიდა ერთ ქალს. ხო და გახდა ის ქალი ცუდად მერე. იაბრუნეს უკან, რა ვიცი სასტრაფოებიო ესა, ისა და ვეღარ მოდის. არა და საშა ახლა ზის და ელოდება ჩემთან. აი, რა ვქნა ეხლა, რა ვქნა მითხარი რა. საიდან უშოვო მე ეხლა საშას ქალი. ბიჭო. დასაკეთებ შენი. გამარჯობა. ვინ იყო ეს? ეს ქალი ვინ იყო? ეს არის ამირანის მამი და ტერფსი ხო რა კი არა მედია. ვახშენ გენაცვალი ამირან მოდი. რა მოიცადე?
მამიდა გაანებ რა მაგას თავი ძლივს გავაკეთე უფრო უანასაც არ გააფუჭო ამირა მოდი მოდი ამირა მამიდა შენი უნდა მათხოვ შეა თვალია ეს მოდი კაცო მოდი აქ მოდი დაჯექი აგიხსნი დაჯექი რა მიცი ელა მიგამლეწედა ნუ დამანგრიე მოდი დაჯექი მოდი რომ რაღაცა ის გაბძანდით ბატონო და რა მოგივიდა კაცო შენ კიდე მამიდის თხოვება ვის გაუღია ვერ ახარ შენ ხო ამას კიდე გაგიჟება უნდა ძლივს მოვარჯულე ცოტა დაჯექი ამირან მე აგიხსნი ყველაფერს მომისმინე ხასეთ სიტუაციაა რა უცებ გაანები ამას თან ის რა ქვია საშა ხო იცი საშა ჩვენი მეზობელი ეცა მოусმინე კაცო საშა როგორ არ ვიცი ნარდი ვეთამაშე მოუგე კი ვერ ხდება ხოლმე რომ ვატყუებ სასაცილოა ეს სასაცილო მოდი რა ესა ნახე რა მოდი შენ რა მოგივიდა რასო რა მოგივიდა დაჯექი ერთუთი მაცადე რა ეს სამგოჩენდი მე ხარა მობელოდებას რაც ნერვები მეშლება რაღაცას ვაკეთებ მაცადე კაცო ისა რა მოკლედ ესენი რა კაცო ეს რა შუაშია შეხედე როგორ შვილის თვალებით მიყურებ ეს შავდღეშია ღლონტები შეპირდნენ საშას რომ მოგაყვანინებთო ცოლსო ხო მოგაყვანინებთ ცოლსო და უნდა წამოსულიყო სამტრედიიდან ქალი რა რამინის მამი და დოდო ხო აჰა რამინის ხო ესე იგი რამინის მამი და დოდო ხო უნდა წამოსულიყო რომ ენახა საშას ეხა ეს საშაც ხო გახარებულია კაცო და დილიდან თურმე ელოდება რა ეს საშა თურმე ზის და ელოდება ხო ეხა მომისმინე ის ვეღარ მოდის ცუდად გახდა სად გახდა ცუდად სამტრედიაში თუ თბილისში არა მატარებელში კარგი ხო და ეხა წარმოიდგინე ეს საშა თურმე ელოდება ეხა როგორი სათქმელია წარმოიდგინე ეხა ამის მდგომარეობა როგორ უნდა მივიდეს ეხა საშასთან ხო იცი საშას ამბავი გასაგები და როგორ უნდა უთხრას დაამტარებინე კაცო როგორ უნდა უთხრას რომ ისო აღარ მოდისო დოდო მამიდაო ეს საშა ასაკშია ეხლა რაღაცა წნევა არ დაარტყას კაცო და მე ჩემი თავში სახლელია და ჩვენი საპატრონოა კაცო ეხლა მე მივხვდი მაგას ეს იდეას მივხვდი იდეა თავისთავად საინტერესოა მაგრამ კაცო ეს მამიდა ჩემი ცოტა ძველმოდური ქალია მაგიტო ვერ გათხოვდა ამდეხას ხო და ეგეთ რამეებზე არ დაგთანხმდებათ არა არ უთხრათ რატომაც ვახვედრებთ ერთმანეთს აბა რა უთხრათ მე საერთოდ მჩვევია სიტუაციებიდან დასკვნების გამოტანა ხო აი ამ სიტუაციიდან იცი რა დასკვნა გამოვიტანე გენიოსი ვარ მომისმინე ესე იგი მამიდა შენს პენელოპა კი არა მედია ხო უნდა რომ ენახა ვიღაცა ვინც დაზღვევაზე დაელაპარაკებოდა და მიხედავდა ამ საქმეს ხო უნდა რაღაც ლაპარაკობდი ხო მაგის არ ჩამოვიდა ძალიან კარგი ახლა ჩვენ როგორ მოვიქცეთ ვუთხრათ რომ საშა ვითომ არის პერსპექტიული და წარმატებული აგენტი სადაზღვევო კომპანიის მომყვები აზრებზე ხო შეხედე და შევახვედროთ როგორც სადაზღვევო აგენტი და ესეც აგენტს ნახავს და ის ვითომ შეგეხეთ თქვენ რა გინდათ ეხლა რომ პრაქტიკულად ჩემი ერთადერთი მამიდა უნდა მოვატყუო ეხლა რა არიცი რატომ უნდა მოვატყუო მე არა როგორ გეკად მე ყოველთვის აგრონომი და შხამქიმიკატების სპეციალისტი კი არ ყოფილვარ რა მილიონ ხალხს ვიცნობ იმ სადაზღვევო სისტემაში და შენ ოღონდ ეგ მოაგვარე ეგ საქმე მოაგვარე რომ გავაცნოთ საშას მამიდა ხო და ამან რო აღარ შემომხედოს ასეთი სევდიანი ოპოსუმის თვალებით ხო ოღონდ ეს გააკეთე და რა გინდა იმ საქმესაც მოგიგვარებ დაზღვევის საქმეს და ხვალინდელ დღეს საერთოდ ნუ მოხვალ დასვენება ხელფასსაც გადაგიხდი რა გავაკეთო შეგირაცვალე ირაკლი რა ეხლა ამიდა შენზე ხვალ მასვენე რა თქმა უნდა ეხა მამიდა თუ ვინმეს გაიცნობს და ბედნიერი იქნება მე საწინააღმდეგო არაფერი რა შეგირაცვალე ძალიან კარგი მომისმინე ახლა მომისმინეთ ახლა კარგი თქვენ მამიდას მიხედეთ მე და კეთევანი საშას მივხედავ და შემოიყვანეთ ჯიგარი ხარ ამირე ჯიგარი ხარ ირაკლი
კაცო, სად არიან ნამდვილად? როგორ იგვიანებენ კაცო აღელა? ბატონო საშა, ხო გითხარით არა? ირაკლი და ამირანი შეხვდნენ სადარბაზოსთან და ამოყავთ უკვე. ეთყობა სადარბაზო შეეშალა დოდოს, შეეშალა. ხო, ბატონო საშა, ნერვიულობს ახლა ისიც ხომ უნდა გავუგოთ, არა ქალია, არა ბოლოს და ბოლოს ქალია. ეს დოდოა. აი გული მიგზნობს რომ დოდოა. გული მაინც რა არის ბატონო საშა დოდო? ვაიმე. მოგზაით? აკავშირდება. გამარჯობა. როგორ ხარ? დოდო მამი. როგორ ბრძანდები მამი და ამირანის მამი და. გამარჯობა. დაჯიქი მამი და ბაძი. ბევრი მიხური. გამარჯობა ქაბატონ დოდო, ეს თქვენ. გამარჯობა. მადლობთ. მედეა. მედეა? ახლობლები მედეას ეძახიან და თქვენც ასე მიმართეთ, არ დაიბნეთ ახლა ბატონო საშა. მაბატიეთ ქაბატონო მედეა. როგორი მგზავრეთ ხომ არ შეწეხებთ ხარ? არა. გორიდან პატარა მანძილია და არ შეწეხებულა. გორიდან? გორამდე ეძინა ალბათ. თამარი როგორ არის? თამარი? დიახ, თამარი როგორ არის? ეს კოლიას ბიზაშულზე გეკითხება მაგას გაუკეთა. ამან გაუკეთა დაზღვევა. ცუდათა. ძალიან მოტყდა. საცოდავი. ეთყობოდა. ეთყობოდას მიცემ ხლა ამას. ქაბატონო მედეა. დიახ. ქაბატონო მედეა, ჩვენ ვესაუბრეთ უკვე ბატონ საშას თქვენ შესახებ. ძალიან ბევრი თითქმის ყველაფერი უთხარით, ამიტომ მე მგონი აღარ არის საჭირო ეს ბიოგრაფიული, ასე ვთქვათ, დეტალები და ვინ როგორ არის. მე მგონი ჯობს რომ პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ძალიან კარგი. ბატონო საშა. ახლა მე ასაკში კი ვარ. მაგრამ მომავალზე ფიქრობ. და ამიტომ გადავწყვიტე თქვენთან შეხვედრა. მეც ქაბატონო მედეა. იცით, სოფელში მე დავჭი მარტო ასე. სხვა ყველა მიხედეს თავს. მეც მარტო არა უჩეს. ისმენ. მეგონა ეს საქმე აღარც გამოვიდო და უკვე. რა შევაბაროთ, ბოჭო. რა გამოვიდოდა? იმდენი მიჩიჩინეს რომ აგერ ადაკი და მოვედი. ჩათვალეთ რომ გამოსულია. ნამდვილად. თქვენ გაიხარეთ. ბატონო საშა. ერთი დიდი სუფრა ჩემზე იყოს. როგორ გეკადრება? თამა რატო უნდა იკადრო? სუფრა ჩემი გასაკეთებელი. სუფრას მე გავაკეთებ. მე უნდა გავაკეთებ. ასე აწესი ბაჭი. მოდი ნუ იკამათებ, ყველა გავშლით. სუფრას ყველა გავშლით. კი, გაიყვანეს ეს სახე. წამომყვება? წამომყვება? როგორ არ წამომყვება? ხო გაგიგონია ჭირვეულო, პატარძალო წამომყვები? აბა რა. ქაბატონო მედეა. დიახ. აი, ჩემთან ხომ არ გავსულიყავით ოთახში და ხომ არ დაგვერჩია დეტალებზე ხომ არ გველაპარაკა. რა თქმა უნდა, კი ბატონო, მეც წამოვიღე რაღაც საბუთები და ხელი უნდა მოვაწერო. ხო? რა თქმა უნდა. კი, ცალკე გადავწყვიტოთ ყველაფერი. გავიგეთ ჩემთან. ხობი ხომ არა გაქვთ რა? ბატონო საშა. უფრო წნევა მაქვს. გავიგეთ ჩემთან. გავიგეთ. რას ვაკეთებინე? რას აკეთებ? ეხლა უნდა დავდგემე და აქ ბინერვიულო უნდა. მოიცა რა? მოიცა ერთი შენი ჭირიმე. ქეთევან. ხო. ვინ არ გამithხოვებია ამ корпуსიდან? შენ ხო მაინც იცი? აბარა. ვის ქორწილში არ ყოფილ ვარ თამადა? აი რა თქვით რა, ხო? აბარა. ხელოსნის მამიდას თუ გავათხოვებდი ნაღდათ. რა
ქორწილი, ისი ქორწილი. არ ეს საშა საერთოდ ნორმალურია, რამ გააგიჟე ამ ხელა კაცი. რატო ეს? რანაირად ლაპარაკობ შე, რანაირად? ბიძად გეკუთვნის სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რანაირად ლაპარაკობ. რა ბიძად მიხვდება ეხლა მამიდაჩები ყველაფერს და ერთ ამბავს ატეხავს იქ აგერა ნახა. თუმცა საჭირო სხვა რაღაცაზე ელაპარაკე. მოპისმინე აბიდა. შენ მერე თქვი მამიდაშეს მართლა რომ მოეწონო საშა მერე რაშვები. ერთი სად გარდა. აი რა უნდა ქნას კეთებანი ხა ახალგაზრდები არ არიან რომ 200-300 კაციანი კორწილი გადაიხადო. ხო არა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ესე რა ევროპულად რა ხელის მოწერა მინდორში ბენდი კანფეტი რაღაცა ირაკლი გაიზარდა უკვე ჩვენი საშა ცოლი მოყავს ბიჭს დაკაცდა ისე მე მგონი გოგოჯობია შენ მომისმინე ამირან იცი რა შეც და ყურადღებით იყავი აი ახლა ესენი ორივე ხო ესე პირველად რომ შემოვლენ ხო ოჯახში ერთჯერად ითებში დაუდე იმიტომ რომ მაინც ისეთ ასაკში არიან ახლა უცებ რომ გატეხავენ ფეხი არ მოიტანო ლაშა უპასუხე რა ალო გამარჯობა თამრიკო რა დოდო კარგად არის და ერთ კვირაში ჩამოვა დოდოს უთხარი თუ რამე უნდა ეხლავე გამოიქცეს თორე წართმევენ საშას აუძარეს ბატონ საშა აბა როგორ არის საქმეები მე მგონი კარგად ო საფთენით ვილაპარაკეთ ძალიან ბევრი საერთო გამოგვადგა აღმოგვაჩნდა მაგრამ რას გეტყვი როდესაც დაუწყე ჩვენს მომავალზე ლაპარაკი იმდენი რაღაც იმაზე გადაიტანა რა ქვია იმას დაზღვევაზე რაშია საქმე ვერ გავიგე ნუ ქალია და თავს იფასებს აი იზღვევს თავისებურად იზღვევს თავს ალბათ მაგიტო ალბათ ეგრეა მაგრამ ეხლა რა ვქნა არ დამიწყო ეხლა შენ პატარძალობა იბანო და რაღაცეები ახლა ანდაზების დრო არ არის არ არის ეხლა ანდაზების დრო ახლა მიდის ახლა უნდა რომანტიკა ხო ლექსები ყვავილები ესეთ სერენადები ბატონო საშა სერენადები რამე ესეთი იშხნელების რეპერტუარიდან ჩემოლაშა შენ ხომ ვერ მომეხმარები მაგ საქმეში მე ხო იცით რა მე ამ ამპლუაში სუსტი ვარ მე უფრო ოპერა ესეთი კლასიკური მუსიკა მაგაში ვერ დაგეხმარებით ვერ რა ვქნა აბა ახლა მე ვის ვთხოვ ხო ვერ დამეხმარები ერთ საქმეში რაში ერთ ქალბატონს სერენადა რომ მომღეროთ მოილაპარაკეთ თუ რა არის დააჭერინოთ გინდათ ჩემი თავი ხო რა ამანებეთ რა თავი რა ხალხი არა ხართ კაცო ვახო დამეხმარე ვახი ბატონო საშა ახლოს არ მოხილეთ ძალიან არაო არაო ხო ხომ გაგიგონიათ ჭირვეულო მომღერალო დამეხმარე არა